ინაშენებს ქუთაისის პარლამენტს, ახალი პარლამენტის მშენებლობას, კომპანია მენო, ინტერნეიშენელი, ახორციელებს, რომელიც მაგი, სტილის, ქვეკონტრაქტორი კომპანია. ამის შესახებ კომპანია სტილის, ვებგვერდზეც არის მითითებული, რომელიც თავის, მხრივ, არმატურით ამარაგებს პარლამენტის მშენებლებს. ის რომ მაგი სტილმა პარლამენტის მშენებლობის უფლება ტენდერის გარეშე მიიღო თავის დროზე გაზეთი, ბანკები და ფინანსები წერდა. მაგი სტილის სახელი კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარეს ირაკლის ჩიქოვანს და რუსთაველის გენერალურ დირექტორს გიორგი გეგეშიძეს უკავშირდება. ამის შესახებ დღეს ჩვენთან პირდაპირ ეთერში მედია ექსპერტი ნინო დანელიაც საუბრობდა. ბატონ ჩიქოვანი, როდესაც არის მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე, ის იყო რუსთავიორის მფლობელი, ხო, და მისი ბიზნეს პარტნიორი იყო ბატონი გოგი გეგეშიძე. ეს ორი ბატონი ეხლა ერთად ფლობს სამშენებლო კომპანიას, რომელიც აშენებს პარლამენტის შენობას ქუთაისში. და ბატონ ჩიქოვანს აქვს ინტერესები, ჰქონდა ინტერესები სარეკლამო კომპანიაში, რომელიც ყიდულობდა მედიისგან დროს, ამზადებდა რეკლამას, დიზაინს და შემდეგ ყიდდა ისევ, ვთქვათ, მედიაში, ათავსებდა მედიაში.